სამართალდამცავად არის ხვის შემცირება, მოქალაქეთა მშვიდი და უსაფრთხო გარემოში ცხოვრების უზრუნველყოფა, მათი უფლებების დემოკრატიული და სამართლებრივი სახელმწიფო სტანდარტების შესაბამისად დაცვა, ეს ის არასრული, თუმცა ფუნდამენტური ჩამონათვალია, რასაც ქვეყნის სამართალდამცავი უწყება მუდმივ რეჟიმში ახორციელებს. ასევე უაღრესად მნიშვნელოვანია პოლიციის რეპუტაციის გაძლიერება და ნდობის გაზრდა, რაც თავისთავად მოსახლეობასთან მჭიდრო კომუნიკაციის დამყარებასა და განვითარებას უწყობს ხელს. სწორედ ამ მიზნით საშემოდგომო სეზონზე საქართველოს რეგიონებში შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელით სახალხო ღონისძიება სახელწოდებით ემეგობრე პოლიციას იღებს სტარტს. თუ რას მოიცავს აღნიშნული კამპანია, ამას ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. ქეთიკოვ ზეაშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის დირექტორი, გიორგი არსოშვილი, 112-ის დირექტორი და გიორგი ოსაძე, ადამიანის უფლებათა დაცვისა და გამოძიების ხარისხის მონიტორინგის დეპარტამენტის დირექტორი. დილამ შვიდობის. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მადლობა ძალიან კარგი წამოწყებისთვის. მადლობა თქვენ, რომ მოგვიწვიეთ. თავდაპირველად, ქეთი, ემეგობრე პოლიციას სახელწოდებით კამპანია რას მოიცავს, რომ უთხრათ უფრო დეტალურად ჩვენს ტელემაყურებელს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს კამპანია ემეგობრე პოლიციას გათვლილია იმ დაგეგმილია იმისთვის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთოს ამ კამპანიაში და ეს ეთერი ჩვენთვის ძალიან კარგი საშუალებაა იმისთვის, რომ ბევრ ადამიანს მივაწვდინოთ ხმა. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარი ფუნქცია სწორედ ეგ არის, რომ ქვეყანაში იყოს საზოგადოებრივი წესრიგი, სიმშვიდე და ჩვენმა შვილებმა, ჩვენი მეგობრების შვილებმა, ჩვენმა მაყურებელმა მშვიდობიან გარემოში იცხოვროს, თუმცა ამისთვის მხოლოდ იმ ადამიანების შრომა, რომლებიც ამ წუთასაც და 24 საათის განმავლობაში შრომობენ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი იყოს დაცული, არ არის საკმარისი და ძალიან დიდი როლი აქვს საზოგადოებას. ამიტომ წამოვიწყეთ ეს კამპანია ემეგობრე პოლიციას, რომ ეს ურთიერთობა იყოს ორმხრივი და ნდობაზე დაფუძნებული ურთიერთობა მივიღოთ და საზოგადოებრივ სხვადასხვა წევრებმა. ძირითადად აქცენტი ამ შემთხვევაში გვაქვს მოზართაობაზე, მიიღონ მონაწილეობა ამ ყოველფრის აშენებაში და დაგვიმეგობრნენ ემეგობრონ პოლიციას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მათ იცოდნენ სწორად თავიანთი უფლებების შესახებ, იცოდნენ ინფორმაცია იმის შესახებ, როგორი კომუნიკაცია უნდა ჰქონდეთ სამართალდამცავ უწყებასთან და რაც თავარია, იცოდნენ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა იმოქმედონ იგივე გადაუდებელი სიტუაციების დროს, იგივე სხვადასხვა შემთხვევაში და ეს პროექტი მოგცემს ამის საშუალებას, რომ ეს ინფორმაცია პირადად სამართალდამცველებმა მათთვის გასაგებ ენაზე მიაწოდონ ამ ადამიანებს. ბატონო გიორგი, მოდი განვავრცოთ ეს თემა, რომელიც აი ქეთიმ წამოჭრა. საინტერესო, როგორც მივხვდი, შინაგან საქმეთა სამინისტროს რაღაც მთავარი სამიზნე აუდიტორია არიან მოზარდები და ბავშვები. ბავშვები, რომლებსაც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, შემეცნებითი და სოციალურ-ემოციური განვითარება. აი უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა ტიპის სარგებელს მოუტანს მსგავსი ტიპის და ფორმატის შეხვედრები ჩვენს პატარებს? დიდი მადლობა, მივესალმები კიდევ ერთხელ ტელემაყურებელს. მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო პროექტი არის და ამისათვის ქალბატონ ქეთის მადლობა მინდა გადაუხადო და ბატონ მინისტრს ამ პროექტის მხარდაჭერისათვის, ვინაიდან პროექტის ფარგლებში ყველა სტრუქტურული დანაყოფი შეძლებს საზოგადოებას გააცნოს ყველა ის სიახლე, ის მიღწევები და რა თქმა უნდა თითოეული დანაყოფის მნიშვნელობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ყოველდღიურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ზოგადად საზოგადოების ჩართულობა საპოლიციო ძალების მხარდასაჭერად არის ძალიან მნიშვნელოვანი. მსოფლიო პრაქტიკაც ხატყობს, რომ საპოლიციო ძალების მხარდაჭერა აუცილებლად უნდა ხდებოდეს საზოგადოების მხრიდან. რა თქმა უნდა, პროექტის ფარგლებში ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ მოზარდთაობაზე, რათა მათ გავაცნოთ ყველა ის შესაძლებლობები, რაც გააჩნია საქართველოს პოლიციას. ამ შემთხვევაში 112-ის ფარგლებში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გავაცნობთ ძალიან საინტერესო შემეცნებით თამაშებს, მოზარდებს, რომლის ფარგლებშიც მიიღებენ ინფორმაციას დეტალურად იმის თაობაზე, თუ რა შემთხვევაში უნდა შევიდნენ კომუნიკაციაში პოლიციასთან. ნუ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ამბობს თამაშის და გართობის სახე ექნება, ხო? ეს იქნება ინტერაქტიული თამაშები, შემეცნებითი თამაშები, იქნება საინფორმაციო სტენდები წარმოდგენილი და მოზარდები მიიღებენ მაქსიმალურ ინფორმაციას, რა შემთხვევაში უნდა მიმართონ 112-ს. და ასე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ გვექნება სიცოცხლის სტენდი, სადაც იქნება რეალური ზარები და მოქალაქეები მოისმენენ ამ რეალურ ზარებს და გაეცნობიან იმ პატარა გმირებს, რომლებმაც გადაარჩინეს სხვისი სიცოცხლე, მიუხედავად იმის, რომ არც იცნობდნენ ამ ადამიანებს, მათ
გამოიჩინეს მაღალი სამოქალაქო პასუხისგებლობა, დაუკავშირდნენ 112-ს და ხისიერად საპოლიციო ძალებმა გადაარჩინეს ადამიანის სიცოცხლე. ასე რომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იქნება თითოეული სტრუქტურული დანაყოფისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ აქტიური ჩართულობა იქნება საზოგადოების მხრიდანაც ჩვენი სტენდების მიმართ. აუცილებლად რამოდენიმე რეგიონს მოიცავს, როგორც ვიცით. ბატონო გიორგი, ნაადრევი ქორწინება, ბულინგი, კიბერჰიგიენა და ეს სხვადასხვა საკმაოდ აქტუალური თემები, რომლებიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით თანამედროვე ეპოქასთან ერთად კიდევ უფრო აქტუალური ხდება. აი ამ კუთხით რომ გააკეთოთ, ამ კუთხით რა ინტერაქცია იქნება ბავშვებთან? ამ შემთხვევაში მოგესალმებით, მივესალმები რუსთავ იორის მაყურებელს. წერა თქვენ ახსენეთ შემეცნებითი ხასიათის შეხვედრები და ზუსტად როდესაც ჩვენ სკოლებში გავმართავთ შეხვედრებს, ეს შემეცნებითი ხასიათის შეხვედრები მიმართული იქნება ზუსტად ცნობიერების ამაღლებაზე. ის საკითხები და საკმაოდ აქტუალური საკითხები, რაც თქვენ ახსენეთ, ნაადრევი ქორწინება, ბულინგი, კიბერჰიგიენა, ეს იქნება სამართლებრივად მათთვის გასაგებ ფენაზე მიწოდებული ინფორმაცია, რათა ჩვენს ბავშვებს, მოსწავლეებს, მოზარდებს აუმაღლეთ ცნობიერება და იცოდნენ, რომ კონკრეტულად კონკრეტული ფაქტის გაგების შემთხვევაში, ან როდესაც შესაძლოა მსხვერპლი გახდნენ მსგავსი კატეგორიის დანაშაულების, როგორ უნდა მოიქცნენ, ვის უნდა მიმართონ. ჩვენ კარგი წარსული გამოცდილება გვაქვს სხვადასხვა კამპანიების, კონკრეტული თემატური კამპანიებზე, რომ ეს არის გლობალური, რაც ჩინა გასაკეთდა სამინისტროში ტარდება და როდესაც ჩვენ კამპანიებს ვატარებთ ხოლმე, ძალიან კარგი ტენდენცია თითოეული კამპანიის შემდგომ ჩვენი დაკვირვებით ანალიზით ხედავთ, რამდენად იზრდება ჩვენი მოზარდების ცნობიერება, როგორ გვიკავშირდებიან და ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი ზუსტად ამ პროექტისაც, რომ დავანახოთ ჩვენს მოსწავლეებს, რომ პოლიცია არის ის სამართალდამცავი, არის ის ძალა, რომელსაც შეუძლიათ ყოველთვის ენდონ დაურეკონ და უნდა იცოდნენ მათ, რომ ჩვენის მხრიდანაც რა თქმა უნდა ყოველთვის მიიღებენ დახმარებას იმ შემთხვევაში, თუ რაიმე სახის უფლება იქნება დარღვეული. და ემეგობრონ, რაც ყველაზე მთავარია, ემეგობრეთ პოლიციას. სათაური ძალიან კარგად მოიცავს ამ ყველაფერს. რეგიონების შესახებ გვითხარით, რომელ რეგიონებშია ეს ყველაფერი, რომელ რეგიონებში უნდა ელოდოს ჩვენი ტელემაყურებელი და აი ამ ინტერაქციის შესახებ კიდევ ერთხელ, მაინც დეტალურად პოლიციების შესახებ ემეგობრე კამპანიას რა თქმა უნდა უნდა გვემეგობრონ თავიდან. საწყის ეტაპზე საქართველოს 6 დიდ ქალაქში იქნება ეს ღონისძიება: ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისში, გორი, თელავსა და რუსთავში. უკვე 29 და 30 სექტემბერს ველოდებით ჩვენს მეგობრებს ბათუმში, ამბანის კოშკთან. ეს ზოგადად ემეგობრე პოლიციას კამპანია ორ ნაწილს მოიცავს. პირველი ნაწილი ეს არის ღონისძიებები, რომელიც იქნება უფრო გასართობი. ეს იქნება ქალაქის ცენტრალურ უბნებში განთავსებული ჩვენი მეგობრული ქალაქები, სადაც ყველა შეუძლია მოვიდეს. Ну, ამ შემთხვევაში ასაკს არ აქვს კონკრეტული მნიშვნელობა, თუმცა გათვლილი არის მაინც უფრო მოზარდთაობაზე. იქნება სპეცტექნიკა წარმოდგენილი, იქნება აღჭურვილობა, იქნება ძალიან ბევრი საინტერესო შოუ, მაგალითად 112 სტენდი იქნება, სადაც როგორც ბატონმა გიორგი მაგნიშნა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ზარები მოისმინონ ადამიანებმა, რომლებიც განახორციელეს მოქალაქეებმა და გადააჩინეს სხვა ადამიანის სიცოცხლე. მოტივაცია იქნება გარკვეული მოზარდების. იქნება საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით დაგეგმილი თამაშები. ასევე იქნება დაცვის პოლიციის დაცული სახლი, სადაც ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს შევთავაზებთ მოსულ სტუმრებს. იქნება მომსახურების სააგენტოს იმიტირებული ქალაქი, როგორც მოგეხსენებათ, უკვე ქალაქში ბარდება მართვისმოწყობა და შესაბამისად იმიტირებულ ქალაქში შეძლებენ ჩვენი პატარა მეგობრები, რომ ჩააბარონ მართვისმოწყობა და სიმბოლურად მიიღონ კიდეც ველოსიპედის სამართავი მოწმობა და იქნება სხვადასხვა დანაყოფი წარმოდგენილი. გარდა ამისა, მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ეს არის უკვე ჩვენი დანაყოფების ვიზიტის კოლექსი იმ ქალაქებში, სადაც გამართება ეს ღონისძიებები, კიდევ ერთხელ ამბობ, საწყის ეტაპზე ეს 6 ქალაქი არის. ჩვენი თანამშრომლები შევლენ სკოლებში და საგაკვეთილო პროცესის დასრულების პარალელურად, რისთვისაც მინდა რომ მადლობა ვუთხრა განათლების სამინისტროს, იმიტომ რომ ერთობლივად თანამშრომლობთ, ბავშვებს მათთვის საინტერესო და გასაგებ ენაზე ავუხსნით ყველა ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციას. კი ბატონო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ამას წინ უძღვის ასევე გასართობი პროგრამას და მადლობა ყველაფერს. გისურვებთ წარმატებები, ჩვენ თვალს გადევნებთ გულშემატკივრად, ბუნებრივია ყველა მსგავსი ტიპის წარმოწყებას.